მოგესალმებით საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის წევრებს, მოგეხსენებათ საქართველოს პარლამენტმა მიიღო ცვლილებათა პაკეტი შრომის კანონმდებლობაში. მასში თქვენთვის საყურადღებო ძალიან ბევრი დებულებაა მოცემული. მე შევეცდები ახლა მოგითხროთ ხუთი ყველაზე მნიშვნელოვანი მათგანის შესახებ. პირველი, თქვენი თანამშრომელი მამაკაცი უფლებამოსილია გავიდეს დეკრეტულ შეგულებაში. Amas bavshvis moulis gamoshvebuleba kvia da mama uklebamosilia gagaptkhibot ori kuirit adre da gavides kutnil dekretul shvebulebashi. Meore, savaldebulo gakhta tanamshomlebisatvis minimum 1 sruli dasvenebis dghis mitsema kviris ganmavlobashi. Anu im shemtkhovashits ki tu tkveni tanamshomeli tanakhma imushaos zedizet 7 dghis ganmavlobashi es kanonit akrzavulia. Ამავდროულად შემცირდა ნორმირებული სამუშაო კვირის ოდენობა 40 საათამდე და იმ შემთხვევაში თუ თქვენ მუშაობდით შაბათ დღესაც ეს დრო ჩაითვლება ზეგანაკვეთურ სამუშაოდ თქვენი თანამშრომლებისათვის. მესამე, იმ შემთხვევაში თუ თქვენი საწარმო 50-ზე მეტ თანამშრომელს ასაქმებს, კანონი გავალდებულებთ შექმნათ საკონსულტაციო ორგანო, რომელშიც შევლენ დასაქმებულთა მინიმუმ 3 წარმომადგენელი. Თქვენ კი ვალდებული ბრძანდებით გაუზიაროთ მათ გარკვეული პერიოდულობით ინფორმაცია საწარმო საქმიანობისა და მისი ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ. Ანუ გარკვეულწილად პროფკავშირული წარმონაქმნი შეიქმნა თქვენს საწარმოში უკვე კანონის ძალით. გასათვალისწინებელია, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელმაც შეიძლება გავლენა იქონიოს დასაქმებულთა შრომაზე, მიღებული უნდა იქნას მხოლოდ 30 დღის შემდეგ მას მერე, რაც თქვენ გაუზიარებთ ინფორმაციას დასაქმებულთა წარმომადგენლებს. მეოთხე, თავის წარმოშობის შემთხვევაში კანონმა განსაზღვრა სავალდებულო შემათახმებელი პროცედურა და თავის ინიციატორ მხარეს მხოლოდ მას შემდეგ აქვს უფლება მიმართოს სასამართლოს, რაც გაივლის უკვე შემათახმებელ პროცედურას, რაც თავის თავში გულისხმობს პირდაპირ მოლაპარაკებების გამართვას დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის. საგულისხმოა, რომ ის მხარე, რომელიც თავს აარიდებს შემათახმებელი პროცედურის გავლას, მას დაეკისრება ფაქტობრივი გარემოებების მტკიცების ტვირთი. და მეხუთე, უკვე 2021 წლის იანვრის თვიდან შრომის ინსპექცია უფლებამოსილია ზედამხედველობა განახორციელოს შრომის კოდექსითა და შრომითი ხელშეკრულების გათვალისწინებულ ურთიერთობებზე და დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში სანქციაც კი დაგაკისრთ. რაც თავარია, ეს არ გამორიცხავს სასამართლოში საქმის აღძვრას თქვენ წინააღმდეგ იმავე საფუძვლით. ეს იყო ხუთი ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება შრომის კანონმდებლობაში, თუმცა საყურადღებო ცვლილებების რაოდენობა კიდევ უფრო მეტია, მათ შორის დარეგულირდა შრომის შინაგანაწესისა და ხელშეკრულებით განსასაზღვრი საკითხები, განისაზღვრა დასაქმების კანდიდატისათვის მისაწოდებელი ინფორმაცია და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, აუცილებლად გაიარეთ კონსულტაცია თქვენს იურისტებთან შრომის კანონმდებლობასთან დაკავშირებით, მიუსადაგეთ შრომის შინაგანაწესი და შრომითი ხელშეკრულებები კანონის ახალ რედაქციას, ხოლო დეტალური კონსულტაციისთვის მოითხოვეთ შეხვედრა ჩვენ იურიდიულ ფირმასთან. წარმატებებს გისურვებთ.